Gurjanshi ღვინის ფესტივალი ტარდება ქართული ღვინის კურეულის ფარგლებში წარმოდგენილია როგორც გლეხის მიერ ქვევრში დაყენებული ასევე 50-ზე მეტი დიდი და მცირე მარნების მიერ წარმოებული პროდუქცია. გამართა ღვინის დეგუსტაცია თემატური ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. ფესტივალი გალა კონცერტით დასრულდება. Პირველად ტარდება გურჯაანში ღვინის ფესტივალი, ძალიან კარგ ტრადიციას შეეყარა საფუძველი, რადგან გურჯაანი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი, როგორც ყურძნის, ასევე ყველაზე დიდი რაოდენობით ქარხნები გურჯაანში თავმოყრილი და ეს ტრადიცია უფრო და უფრო უნდა მასშტაბური გახდეს. გურჯაანის ღვინის ფესტივალი, რომელიც წელს პირველად იმართება და ყოველწლიური სახე მიეცება, საშუალებას მოგცემს, რომ კახეთის ეს კუთხე კიდევ უფრო კარგად წარმოვაჩინოთ იმ მილიონობით ტურისტის წინაშე, რომლებიც საქართველოს სტუმრობენ და რა თქმა უნდა განვავითაროთ ღვინის ტურიზმი, რამე თუ ღვინის ტურიზმი გახლავთ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, თუ როგორ უნდა გაიზარდოს საქართველოში ტურისტების რაოდენობა. ევროპის საბჭოს საპარლამენტო